ქვეყნის მასშტაბით 2050 დეპუტატისაგან სულ 64 საკრებულო დაკომპლექტდება. ამავე თვითმმართველობებში ახლადარჩეული მერების შეუდგებიან საქმეს. საინტერესოა, რა ფუნქციები ექნებათ მათ. თემაზე სასაუბროდ ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ლექსო მერაბაშვილი მოვიწვიეთ. საღამოშტობისა ბატონო ლექსო. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო ლექსო, რა ფუნქცია ვალდებულებები ექნებათ მერებს და საკრებულოებს? მნიშვნელოვნად შეიცვალა თუ არა მათი ფუნქციები? ანუ ახალარჩეული მერებისა და საკრებულოს ფუნქციებს რაც შეეხება, შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად არ შეცვლილა მათი ფუნქციები იმ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსიდან, კოდექსთან მიმართებით, რაც აქამდე მოქმედებდა. ძირითადი ცვლილება, რაც მოხდა, ეს არის, რომ მოხდა ტერიტორიული ოპტიმიზაცია, კერძოდ თუ ადრე ყავდა თემის მუნიციპალიტეტი, რომელიც ასე ვთქვათ, სოფლების პრობლემებზე იყო ორიენტირებული და ყავდა ქალაქის მუნიციპალიტეტი, რომელიც ქალაქის პრობლემებზე იყო ორიენტირებული, ეხლა გვეყოლება მუნიციპალიტეტი, რომელიც ორივე პრობლემაზე იქნება ორიენტირებული, თუმცა ფუნქციებში რაიმე არსებითი ცვლილება არ განხორციელებულა არც მერის და არც საკრებულოს უფლებამოსილებებში. ჩვენ გვახსოვთ, რომ თავრობა ანონსებდა საკრებულოების ფუნქციების გაზრდას და მერების ფუნქციების შემცირებას. თუ შემცირდა რეალურად მერის ფუნქცია და თუ გაიზარდა საკრებულოს ფუნქცია? ანუ ისე ანალოგიივე პასუხის გაცემა მომიწევს ამ კითხვაზე. არსებითად არ შეცვლილა არც მერის ფუნქციები, არც საკრებულოს ფუნქციები, ფუნქციები დარჩა აბსოლუტურად იგივე, შეცვლილი არის ანუ იურისდიქცია, რომელზეც ვრცელდება მათი უფლებამოსილება. ადრე თუ ქალაქზე ვრცელდებოდა მხოლოდ ქალაქგორის მერის ფუნქცია, ახლა უკვე ქალაქის რაიონებზეც გავრცელდება მისი ფუნქციები. რაიმე არსებითი ცვლილება ისეთი, რომ დაუშვათ, მერს არ ქონდა აქამდე უფლება და მიენიჭა რამე უფლება, ან ქონდა რაიმე უფლება და დაუშვათ ჩამოერთვა ეს უფლება, ასეთი ცვლილება ჯერჯერობით ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში არ განხორციელებულა. მოადგილეების დანიშნის წესთან დაკავშირებით კეთდებოდა განცხადებები, რომ მერს ერთპიროვნულად არ შეეძლებოდა მოადგილეების დანიშნა. ამაზე რას გეტყვით? მაგასთან დაკავშირებით, ანუ კეთდებოდა ასევე დაპირება იყო თუნდაც რაიონებში წარმომადგენლობებთან დაკავშირებით, რომ უნდა გაუქმებულიყო ეს ინსტიტუტი და კონკრეტულად საბჭოების მსგავსი სტრუქტურა ჩამოყალიბებულიყო, თუმცა ესეც დარჩა დაპირება და ცვლილებები, როგორც აღნიშნე, ესევე ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი მოქმედებს იმავე ფორმით, როგორ რა ფორმითაც მოქმედებდა აქამდე. გასაგებია. მოდით განუმარტოთ მაყურებელს, მართალია ძველი ფუნქციებით, მაგრამ რა ფუნქციები აქვთ დღეს საკრებულოებს და მერებს? ანუ ამ შემთხვევაში ზოგადად მუნიციპალიტეტის ფუნქციებზე მოგვიწევს საუბარი, ვინაიდან ეს ფუნქციები ანუ ნაწილ შემთხვევაში საკრებულო ახორციელებს, ნაწილ შემთხვევაში მერია ახორციელებს და ხშირ შემთხვევაში მათი ასე ვთქვათ კოოპერაციის შედეგი არის ამ ფუნქციების განხორციელება. ამიტომ უნდა ვისაუბროთ ზოგადად მუნიციპალიტეტის ფუნქციებზე. მათ მუნიციპალიტეტს გააჩნია როგორც ექსკლუზიური ანუ საკუთარი უფლებამოსილებები, ისე დელეგირებული ანუ მთავრობისაგან, სახელმწიფოსაგან მინიჭებული უფლებამოსილებები, თუმცა საინტერესო ამ შემთხვევაში მაყურებლისთვის უნდა იყოს ის ფუნქცია მოვალეობები, რომლებიც ექსკლუზიურ ფუნქცია მოვალეობებს განეკუთვნება. ესენი არის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტირება, შედგენა, დამტკიცება, ცვლილებების განხორციელება ადგილობრივ ბიუჯეტში, აგრეთვე ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების მართვა, განკარგვა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ბუნებრივი რესურსების მართვა, გარდა ამისა კეთილმოწყობა, წყალმომარაგება, წყალანინების ქსელის მოწყობა, ინფრასტრუქტურის განვითარება, ადგილობრივი ანუ კულტურული დანიშნულების ძეგლებისა თუ საუბნო სკვერების სახელდება კანონმდებლობით დადგენილი წესით, სკოლის გარეშე და სკოლამდელი სააღზელო დაწესებულებების ფუნქციონირების უზრუნველყოფა, მათი ჩამოყალიბება, მართვა, კონტროლი, აგრეთვე ანუ ძირითადად ესენი არის ის ფუნქციები, რომლებიც ადგილობრივი მოსახლეობის ანუ უშუალო საჭიროებებს არეგულირებს. გასაგებია. ანუ მაყურებელს რომ უკეთესად განუმარტოთ, რეალურად თავრობის მიერ განხორციელებული რეფორმა ანუ მნიშვნელოვან ცვლილებებს არ გულისხმობს, მნიშვნელოვანი ცვლილებებს არ უნდა ელოდეს ახალი გაერთიანებული მუნიციპალიტეტისაგან ჩვენი მაყურებელი?
მოგახსენებთ ახალი ცვლილებები ძირითადად შეეხება იურისდიქციას, ანუ გაფართოვდა რომ წარმოვიდგინოთ ძველი ქალაქგორის მუნიციპალიტეტი, რომელსაც უფლებამოსილება, რომლის უფლებამოსილებაც ვრცელდებოდა მხოლოდ ქალაქის ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში მისი უფლებამოსილება უკვე გავრცელდა რაიონის ტერიტორიაზე იმის ხარჯზე, რომ რაიონის მუნიციპალიტეტის გაუქმება და უბრალოდ შერწყმა მოხდა ქალაქის მუნიციპალიტეტთან, რაიმე ცვლილებას რაც შეეხება, რა შეიძლება იგზნოს ადგილობრივმა მოსახლემ, ეს იქნება ცვლილება, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გახდება უფრო ნაკლებად ეფექტური გამომდინარე იქიდან, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ცალცალკე იყვნენ მუნიციპალიტეტი და ქალაქის მუნიციპალიტეტი ორიენტირებული იყო ქალაქის პრობლემებზე, ხოლო თემის მუნიციპალიტეტი რაიონის პრობლემებზე, ამ შემთხვევაში ახალი მუნიციპალიტეტი ორიენტირებული იქნება როგორც თემის, ისე რაიონის პრობლემებზე, შესაბამისად რეაგირება ამ პრობლემებზე იქნება უფრო ნაკლებად ეფექტური, ნაკლებად სწრაფი და ნაკლებად ადეკვატური. საინტერესოა ასევე სოფლებში გამგებლის წარმომადგენლების ფუნქციებიც. ჩვენ ვიცით, რომ ქალაქებში, სადაც გამგებლები იყვნენ, დღეს ეს სტატუსი გაუქმებული არის და ყველა ქალაქს, ისევე როგორც გორს, ყავს მერი. სოფლებში მათ წარმომადგენლებს რა ერქმევათ დღესდღეობით? მათ ისე ვქვიათ გამგებლის წარმომადგენლები. ანუ ამ შემთხვევაშიც ისევე როგორც მერისა და გამგებლის შემთხვევაში, ანუ ტერმინი გამგებელი შეიცვალა მერით და ფუნქციებში აბსოლუტურად არავითარი ცვლილება არ განხორციელებულა. წარმომადგენლებს რაც შეეხება, ადრე თუ იყო გამგებლის წარმომადგენელი, დღესდღეობით ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის მიხედვით მას ეწოდა მერის წარმომადგენელი, სხვა არავითარი ცვლილება ამ კუთხით განხორციელებული არ არის. კარგი. მაშინ საინტერესოა, ჩნდება კითხვა, რა საჭირო იყო რეფორმა მხოლოდ ზედაპირული სახელისთვის, რომ გამგებელი ჩაენაცვნებინა? მე ალბათ ლოგიკური კითხვაა და ეს მაყურებელს ეპატება. თქვენ როგორც იურისტ რა ინფორმაცია გაქვთ, რატომ განახორციელა მთავრობამ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რის შედეგადაც გორმა დაკარგა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი? ადგილობრივ, ანუ საქართველოს მთავრობამ, ანუ აღნიშნული მუნიციპალიტეტების შერწყმა აბსოლუტურად დაუსაბუთებლად მოახდინა, აბსოლუტურად ადგილობრივი მოსახლეობის აზრის გაუთვალისწინებლად განახორციელა. მიზნებს რაც შეეხება, თვითონ მთავრობის არგუმენტები იყო ასეთი, რომ უნდა მომხდარიყო საბიუჯეტო ხარჯების შემცირება, რასაც ციფრებით ნამდვილად ვერ ადასტურებდნენ და მომავალში როგორ დაადასტურებენ, ეს უკვე მათზე არის დამოკიდებული. ჩვენი პოზიცია რაც იყო, ეს ძირითადად დაკავშირებული იყო არჩევნებთან და საარჩევნო შედეგებთან დაკავშირებით. მიგვაჩნდა, რომ სწორედ ამიტომ ხორციელდებოდა ადგილობრივი თვითმმართველობების ოპტიმიზაცია და სავარაუდოდ ეს ასეც ამის გამოც განხორციელდა. კარგით, მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დიანიუსის კითხვებს ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ლექსო მერებაშვილი პასუხობდა. დიანიუსი შვიცე, გიორგი ახალკაცთან ერთად.